საარჩევნო სიის დაზუსტებისთვის 10-დან 29 აპრილამდე პირადობის მოწმობები უფასოდ გაიცემა. ერთი ამომრჩეველი, ერთი ხმა. ამ პრინციპით იუსტიციის სამინისტრო 4 წლის განმავლობაში რიგით 25 აქციას იწყებს. უფასო პირადობის მოწმობებით ისარგებლებენ ის მოქალაქეები, რომლებსაც უკვე შეუსრულდათ 18 წელი. ამავდროულად არფლობენ ახალ მოწმობებს და პირველად იღებენ მას. აქციის ფარგლებში მოქალაქეები ფოტოსურათის საფასურსაც არ გადაიხდიან. დაინტერესებულმა მოქალაქემა აქციის სარგებლობისთვის უნდა მიმართონ იუსტიციის სახლებს, სახელმწიფო სერვისების განვითარების აგენტოს, ტერიტორიულ სამსახურებს ან საზოგადოებრივ ცენტრებს. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს 2 მილიონზე მეტი მოქალაქე პირადობის ელექტრონულ მოწმობებს ფლობს. 1.200.000-ზე მეტმა კი პირადობის მოწმობა უფასოდ შეღავათიანი პირობებით აიღო. 10 აპრილიდან იწყება მორიგი აქცია, რომელიც გასტანს 29 აპრილამდე. ამ პერიოდის განმავლობაში მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა აიღონ პირადობის ელექტრონული მოწმობები უფასოდ, ასევე ფოტოსურათები ამ პირადობებთან დაკავშირებული აიღონ უფასოდ. ეს აქცია შეეხება საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომელთა შეუსრულდათ 18 წელი და ჯერ არ აქვთ, ასე ვთქვათ, პირადობის ელექტრონული მოწმობები. ამ აქციით სარგებლობა შეეძლებათ მოქალაქეებს იუსტიციის სახლებში, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ცენტრებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში. საქართველოს სრულწლოვანი მოქალაქეები, რომლებსაც არასოდეს ჰქონიათ ID ბარათი, 10 აპრილიდან 29 აპრილამდე შეძლებენ უფასოდ მიიღონ საქართველოს მოქალაქის ელექტრონული პირადობის მოწმობა. აღსანიშნავია, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში 24 აქცია ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც 1.200.000-ამდე მეტმა საქართველოს მოქალაქემ მიიღო უფასოდ პირადობის ელექტრონული მოწმობა. რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა იმ სიკეთესთან ერთად, რაც თან ახლავს ID ბარათის ფლობას, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში დღეს ჩვენ გვაქვს ყველაზე სრულყოფილი და ზუსტი საარჩევნო სია.